Ანუ მე ბევრი აღსრულება დამიგვიოდა უკვე მატრიქსისთან. პრინციპში თითქმის წელიწადზე უკვე ხმარობ რაღაცებს და მინდა ნენელა აი ამ ერთის განმავლობაში ასე დამიგვიოდა, გამოსწრებდა და ჩემი აზრი თითოეულ დეტალის შესახებ გაგიზიოთ. ერთი, რაც ყველაზე მაგარია ამ აღსრულებაში არის აი ეს გასაკეთი მაგიდა, რომელიც ბევრს უკვე გაქვს და რითი არის კარგი. მოდი ჯერ მინუსი თუ რა. მინუსი ის არის, რაც შეიძლება თქვათ, რომ მინუსია, რომ შეიძლება ზომა არ არის ძალიან დიდი, შიგნით ეტევა მარტო ნუ დაახლოებით 6 აი ესეთი კოლუფი. თუმცა სავსებიც აკვარესია ტურიზმის და ისასათესაურიც. ყველაზე დიდი პლუსი წვიმაში არის იდეალური, როცა თევზაო. წვიმა თუ მოდის ეს გულ დაკეცები არის. აქ არაფერი არ ჩადის და როცა თევს დაიჭერ, ამოიყვან და ჩააგდებ, აი მარტო მაშინ შეგიძლია ეს აწიო, თან აწიო იმ სიმაღლეზე, რაზეც ჭირდება, ეს ავტომატურად იჭერს ნებისმიერ პოზიციაში. დატენო ეს საკვებური და დაკიტო და ვсё. აქ წყალი შანსი არა ჩავიდეს. მეორე მომენტი, კაცა, კარგი. პირდაპირ შეგიძლია მოხსნა. ტურნირის მერე, თევზაობის მერე წაიღო და მე ალაგო და კიდევ ერთი ძალიან მაგარი ფილმი. სულ მაინტერესებდა აი ამ პლატფორმაზე როცა დევს ეს თევზაობის კამი. ამას მოყვება გზელი ფეხები. რაც იდეაში სიმაღლეზე ხანდახან აღარ არის ხოლმე საკმარისი და არაჩვეულებრივი საპორტები აქვს. მატრიქს ხო და უბრალოდ აი გას მყარათა გასვლის რა დამატებით ფეხები აქ საერთოდ აღჭირდება. ოკეი, აი ეს მაგიდან, აი ეს ორი ფეხი არის შემთთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი და ყველაზე პრაქტიკული რაღაცა მთელი მატრიქსის აღჭურვაში. ეგ არის და ეგ ჩემი ფიდბექი. ერთადერთი მინუსი არის ზომა, დანარჩენი არის ყველაფერი იდეალური.